არანაირი ვალდებულება მთავრობას არ აქვს იმისა, რომ დაესწროს სხდომას. ეს მასზეა დამოკიდებული, როგორ მიიჩნევენ საჭიროდ. ისე ერთ რამეს გეტყვით, რომ ასეთი რამეც მოვისმინე, რომ არსებული ტრადიციის თანახმად მთავრობა უნდა დაესწროს პრეზიდენტის გამოსვლას. ეს არის აბსოლუტურად არაკორექტული განცხადება, ვინაიდან ტრადიცია ეს იყო იმ პრეზიდენტის, ისეთი პრეზიდენტის არსებობის პირობებში, რომელიც იყო აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური. და ეს შეიცვალა 2013 წლის ნოემბრის შემდეგ. პრეზიდენტს აღარ აქვს არანაირი აღმასრულებელი უფლებამოსილება. შესაბამისად, ეს სტატუსია შეცვლილი მთლიანად. პრეზიდენტის ინსტიტუტი სრულიად განსხვავებულია. ამიტომ ასეთი ვალდებულება აღარ არის. და არასწორი ტრადიცია კი არ უნდა გაგრძელდეს, არასწორი იმ გაგებით, რომ როდესაც პრეზიდენტი აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაურია, მაშინ მთავრობის წევრები ბუნებრივია უნდა ესწრებოდნენ პრეზიდენტის გამოსვლას. არამედ ხელი უნდა შეუწყოთ სწორი ტრადიციის შექმნას. როდესაც პარლამენტის წინაშე გამოდის საპარლამენტო რესპუბლიკის პრეზიდენტი, არა აღმასრულებელი პრეზიდენტი, თავად მისი მოხსენებაც განსხვავებული უნდა იყოს აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელის გამოსვლისაგან. თანდათანობით ალბათ ჩამოყალიბდება ეს უკვე ჩვეულებაც, უფრო უკეთ გააცნობიერებენ როგორ არის და რა არის. თავად პრეზიდენტის გამოსვლა პრეზიდენტმა უნდა გააკეთოს აქცენტები იმ საკითხებზე, რომელიც მას მიაჩნია ყველაზე უფრო მნიშვნელოვნად. ეს შეიძლება იყოს პრობლემებიც და ეს შეიძლება იყოს მიღწევებიც, ალბათ ორივე ერთად. ანუ შეაფასოს ვითარება. კიდევ ერთს მოგახსენებთ, აქ სულ არის საუბარი, უნდა იყოს თუ არა დებატები პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ. მე არათუ მიმაჩნია, არამედ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ დებატები არ უნდა იყოს. იმიტომ რომ დებატები შეიძლება გამართო მასთან, ვისაც ეკისრება პასუხისმგებლობა და მოეთხოვება რაღაცეების გაკეთება. ჩვენთან არსებულ პრეზიდენტს, ამ სტატუსის მქონე პრეზიდენტს არ მოეთხოვება, მას ვერ მოთხოვთ რაიმე გადაწყვეტილების მიღებას. ამიტომ დებატები არ იმართება ასე დროს. საპარლამენტო რესპუბლიკების ქვეყნებში ზოგიერთ კონსტიტუციაში პირდაპირ წერია, რომ პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ კამათი არ იმართება და წერტილი. ანუ პრეზიდენტი გამოდის მხოლოდ პარლამენტის წინაშე. ზოგან ისიც კი წერია, რომ პრეზიდენტი პარლამენტში კი არ გამოდის. პრეზიდენტი პარლამენტს წერილობით უგზავნის თავის მოსაზრებებს. ესეც კი არის. იმიტომ რომ საპარლამენტო რესპუბლიკაში პასუხისმგებლობა ქვეყნის მართვას ეკისრება ორ ინსტიტუტს. ეს არის პარლამენტი და მეორე არის მთავრობა. ისინი არიან პასუხისმგებლები. პრეზიდენტი არის უფრო არბიტრის ფუნქციის მატარებელი და მისი როლი აქტიურდება მწლავე კრიზისების დროს. თქვათ, როდესაც საგანგებო მდგომარეობა ცხადდება, როდესაც ომია ქვეყანაში, აი ეს დროს აქტიურდება პრეზიდენტი. პრეზიდენტის გამოსვლის ინფორმაცია რომ აუცილებელია, რომ დემოკრატია მე უკვე ახლა ამ ცოტას არ გიპასუხეთ ამ კითხვაზე. არა, გასაგებია, მაგრამ მაშინ ხომ არ გაგაცნობთ მისი საპარლამენტო გამოსვლა და ფორმალურ შეხედულებას იწეს. თუ არ დებატები გამართება და არ იქნება რაღაც პროცესი. ეცეთრა, თქვენ თუ მიგაჩნიათ, რომ შეფასება ქვეყანაში არსებული ვითარების არის ფორმალობა, ეს თქვენი პრობლემაა. პრეზიდენტის გამოსვლა ან ნებისმიერი მოქმედება პარლამენტში არ უნდა იყოს შოუ. მიზანი ეს არ უნდა იყოს. პრეზიდენტის გამოსვლის ფუნქცია არის რა, რომ მან პარლამენტისა და საზოგადოების ყურადღება გაამახვილოს იმ საკითხებზე, რაც მისი აზრით
არის მნიშვნელოვანი. კარგზეც და ხარვესებზეც. აი ეს არის. და მორჩა დანარჩენზე უნდა იფიქროს მერე პარლამენტმა და უნდა იფიქროს მთავრობა. ბაპატეთ, თქვენ პარლამენტის სხდომებს ესწრებით ყოველთვის ინფორმირებული რომ ბრძანდებით? არა, პარლამენტის სხდომები პირდაპირ ეთერში გადაიცემა. და შეგეძლიათ გადაახვიოთ მერე თუ იმ დროს არ გცალიათ და არაერთხელ, არამედ 10 ჯერ მოусმინოთ ერთი და იმავეს. ესე რომ ინო ვენდასა რომელი შეხვედრა? რომელი შეხვედრა? მე არა ვარ ქართული ოცნების ფრაქციის წევრი, ასე რომ ვერანაირად ვერ შევაფასებ იმ შეხვედრას. მე იქ არ ყოფილვარ. კარგი, რუსეთის პრეზიდენტის ბრძანებაზე რა ძრის ხართ ჩრდილოეთსა და დასავლეთ სამხრეთში რომ გამოაცხადა სამხრეთ ძალების როლი წარმოადგენდა. და ასეთი განმარტება იყო, რომ სამხედრო ძალების მდგომარეობის შემოწმების მიზნით. ასეთი სწავლებები იმართება ხოლმე, საჭირო არის ხოლმე ამის გაკეთება, თუმცა იმ ვითარებაში, რა ვითარებაშიც გამოაცხადა, ანუ დღეს რა ვითარებაც არის, ნუ აქ უფრო შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის კუნთების თამაში. არიცით, რას ნიშნავს გამოთქმა კუნთების თამაში? თუ არა, არის განმარტებითი ლექსიკონი და შეგიძლიათ ნახოთ. ეს კითხვებს გადაგონოს და დაკავშირებით. ვერაფერს გეტყვით. მე არ ვიცი მიზეზები, რის გამოც გადადგა იგი. არა, კითხვა არასწორად არის დასმული. მათ არ მოუთხოვიათ თავისუფალ დემოკრატებს, არ მოუთხოვიათ თავის ფრაქციასთან შეხვედრა. მათ საკითხი დასვეს ასე, რომ პარლამენტმა მოიწვიოს ბადაშვილი პარლამენტის სხდომაზე, სადაც იგი გააკეთებს, გასცემს პასუხს იმ კითხვებს, რომლებიც ჩამოაყალიბეს თავისუფალმა დემოკრატებმა. და შესაძლოა იქ წარმოიშვას კიდევ სხვა კითხვები პარლამენტართა მხრიდან ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ანუ ეს საკითხი არის ის ახალი დეპარტამენტი, რომელმაც უნდა გამოიძიოს გასულ წლებში სისხლის სამართლის პროცესში საპროცესო დარღვევების შედეგები. აქ საქმე ეხება ორ ძირითად თემას, ეს არის ქონების უკანონოდ, როგორ ვთქვა, უკანონოდ წაღება ქონების. ანუ რიგ შემთხვევებში ადამიანებს აწერინებდნენ ხელს ჩუქების აქტზე, სახელმწიფოს მიმართ, სხვა პირების მიმართ, რიგ შემთხვევაში სიმბოლურ ფასად გაყიდვაზე ქონებისა, რიგ შემთხვევებში ეს იყო საპროცესო გარიგებები და საკმაოდ დიდ სანხებზე, რომლის გადახდის შემთხვევაშიც პირებს ათავისუფლებდნენ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობისაგან. შესული არის მრავალი განცხადება პროკურატურაში ამ კანონდარღვევების გამო, აი ამის შესასწავლად, გამოსარკვევად და სათანადო სამართლებრივი შედეგის მისაღწევად შეიქმნა სწორედ ეს დეპარტამენტი. კითხვები ეხება, კითხვები არის სავსებით საფუძვლიანი. ამ კითხვების მიზანი არის გაირკვეს, თუ რა ფარგლებში იმოქმედებს ეს დეპარტამენტი, რომელ პერიოდში წარმოქმნილ სამართალდარღვევებზე იქნება, ჩატარდება იქ გამოძიება, როგორი იქნება მოქმედება იმ შემთხვევაში, თუ ეს ქონების გასხვისება აიძულეს სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე და იმ შემთხვევაში თუ ქონება ჩამორთმეული იყო სასამართლოს გადაწყვეტილებით. აი ეს კითხვები არის. ეს არის საკითხი, რომელიც ყველას აინტერესებს, აინტერესებს პოლიტიკოსებსაც, აინტერესებს საზოგადოებასაც და რასაკვირველია იმ პირებს, ვინც განიცადა ზიანი.
ამიტომ ხო დაისმევა ხო მე ვფიქრობ პარლამენტის ხდომაზე ეს საკითხი დადგება, ამას პარლამენტმა კენჭი უნდა უხაროს და კენჭისხრით გადაწყდება მთავარი პროკურორის მოსმენის საკითხი, ასეთია პროცედურა განსაზღვრული კანონით და რეგლამენტით. აი თქვენ წარმოიდგინეთ, შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ არ მიყურებია, იმიტომ რომ მთელი დღე ვუშაობდი, არც გუშინ არ მქონდა დრო რომ ენახ, ისე რომ არ მინახა საკითხული მაქვს მარტო ის კომენტარები, რომელიც IPN-ზე დაიდო. მეტი სხვა ინფორმაცია მე არ აქვს. კომენტარების მიხედვით, ნუ კომენტარებში იყო ნათქვამი, რა საკითხებს შეეხო. იცით რა, მე ძალიან არ მიყვარს და ყოველთვის თავს ვარიდებ სხვა ადამიანის მიერ გამოთქმული მოსაზრებების შეფასებას. მე მგონი შეგიმჩნევია, პირველი წელი არა ვარ მე, ასე ვთქვათ, პოდიუმზე, ან პოლიტიკურ პოდიუმზე და აბა გაიხსენეთ, როდის გამიკეთებია სხვათა მოსაზრებების შეფასებები. თუ გესმით, მაშინ ასეთი კითხვა მათ დაუსვით, ვისაც უყვარს ასეთი შეფასებების გაკეთება. ამ კითხვას მჯობესია რომ მე ვუპასუხო მას მერე რაც მოვისმენთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მოხსენებას. დღეს არის კომიტეტში სწორედ მისი მოსმენა. მოსმენამდე ნამდვილად ვერ გეტყვით და არ გავაკეთებ კომენტარს, იმიტომ რომ შეიძლება მე არ მქონდეს სრული ინფორმაცია. მე შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რომ საკანონმდებლო დონეზე აი ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ორჯერ თუ სამჯერ გაფართოვდა პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის უფლებამოსილებები და მას მიეცა უაღრესად სერიოზული ბერკეტები იმისათვის, რომ ქმედითი კონტროლი შეასრულოს პერსონალურ მონაცემთა დაცვაზე და არა მხოლოდ საჯარო სექტორში, არამედ კერძო სექტორშიც. ხლა აი დღეს სწორედ ის იქნება საინტერესო, რამდენად ეფექტურად იყენებს პერსონალურ მონაცემთა ინსპექტორი ამ შესაძლებლობას და თუ ვერ იყენებს ეფექტურად, რა უშლის ხელს ამაში. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, რომ გასული წლის ბოლოს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს კიდევ ერთი ფუნქცია დაეკისრა, ეს არის ეგრეთ წოდებული ფარული საგამოძიებო მოქმედებების, აი ფარულ მოსვენებს რომ უწოდებენ, ამ საქმიანობაზე კონტროლი. იქ მიეცა გარკვეული ვადა იმისათვის, რომ ის ამისათვის მომზადებული იყო და ამას სჭირდება ტექნოლოგიური მომზადება. ამასაც გავარკვევთ, რა მდგომარეობა გვაქვს ამხრივ, რამდენად მზად არის უკვე ტექნოლოგიური თვალსაზრისით მისი აპარატი ამ კონტროლის შესასრულებლად.